მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარსწმენა და ქვეითებული, ზოგჯერ მეტყველება მიჭის ასე თუ ისე, ვესწრები რომ ერთმანეთი გავუგორასთან გვაქვს ამ საქმეში და ასე შემდეგ. მოკლედ კორონავირუსი დაკავშირებით მინდა გიხსნათ ამ ყველაფერში არის ამოცანა მასონური იყო, რასაც აკეთებს და მე პირადად შემიძლია მასონურის ამოცნობა თუ რას გეგმავენ, თუ რას აკეთებენ და ასე შემდეგ რა. ერთადერთი მე შემიძლია მასონურის ამოცნობა, რას აკეთებ და რას გეგმავენ. პირველი იმითი დავიწყოთ, ბუნებით, რაც ბუნებმა შექმნა, რასაც გვაქვს ეს ყველაფერი და ბუნება გვიჩვენებს სატურნი და იუპიტერი. ეს იყო 2020 წელი 21 დეკემბერი. გამოჩნდა იუპიტერი და სატურნი. ეს არის მიმანიშნებელი. მინდა ამაზე იფიქრო, ბევრი იფიქროთ. უნდა გააცნობიეროთ ამ ყველაფერს. და ახლა შემდეგი გადავიდეთ. წმინდა გიორგის ისტორიაზე მოგიყვებით. ეს მე მაკავშირებს, იმიტომ რომ მე შევიცანი და მე ეს ყველაფერი ვიცი. და ამიტომ პირდაპირ ვიტყვი, რომ ყველა მიცოდეთ. ზუსტად ქრისტიანული საქმეში ეხებოდა. ანუ ერთადერთი მასონებმა ქრისტიანული თემის დაკავშირებით ამახინჯებს ამ ყველაფერი. ეს იყო ომი, რომელსაც ამას აკეთებენ. და ზუსტად ამ ქრისტიანულის შეეხო და ამახინჯებს ამ ყველაფერს. რაც ერთადერთი მე მივხვდი და თურმე ქრისტიანულის ისტორიის აღმოჩენა. პირდაპირ ქრისტიანულის აღმოჩენის ისტორია. და ამით აკეთებენ მასონები და რას ყველაფერს ამახინჯებს. ახლა გადავიდეთ წმინდა გიორგის ისტორია. წმინდა გიორგის ბორბალზე წამება. არის რაღაცა წერია და ერთი მოკლეს სიტყვაზე მოგიყვებით. დიოკლეტიანემ და მისმა მეგობრებმა იფიქრეს მოკვდაო და ხმა აღიმაღლეს. იხილეთ ყველამ, რამე თუ არს არსებობს, სხვა ღმერთი გარდა აპოლონისა და პოსეიდონისა, ზევსისა და ჩვენი სხვა ღმერთებისა. სად არის გიორგი ღმერთი, რატომ არ მოვიდა და დაიხსნა იგი ჩვენი ხელიდან? აი აქედან იწყება. ახლა გადავიდე ზევსზე. მოდი ჯერ პირველი იმით დავიწყო ფერები. ქართული ოცნება არის ლურჯის სიმბოლოდ, ხოლო მის სააკაშვილი არის წითელი. მოდი ჯერ ლურჯიდან შევხედოთ. ლურჯი წერია და ისტორიაში. ძველი ეგვიპტეში ლურჯი აღნიშნავდა სიმართლეს. ლურჯი არის ზევსის, იუპიტერის და ჰერას იუნონას ფერი. ეხლა გადავიდეთ ზევსის ისტორია. ეხლა გადავდივართ ზევსის ისტორია. ზევსის თანდაკების სიმბოლო. აქ ჩანს კაცი, რაღაცა ფორმაშია და ჩანს რომ არწივი. ესე იგი შემდეგზე გადავდივარ არწივის შესახებ. არწივი არის ჩემთვის ნაცნობი სიტუაცია, მას რასაც მახსენებს. და ამას გეტყვით. ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმი. იქ არის თანდაკების სიმბოლო არწივი. შევდივართ რუკაზე, იმ ტერიტორიის ადგილი და გვიჩვენებს იმ ფოტოს.
Როგორც არის დამზადებული, იესო ქრისტე არის სიმბოლურად არის და თან და სუნთქვა. ეხლა დავარკვირდები იმ მისამართის სახელი ხელოვნება და შემდეგი იმას დავარკვირდები სუნთქვა. ხელოვნური სუნთქვა. ესე იგი ხელოვნური სუნთქვა პირდაპირ აპარატში არის დამოკიდებული. ესე იგი ხელოვნური სუნთქვა ადამიანებს ანადგურებს. პირდაპირ ანადგურებს. აი ეს არის. ბევრი რამე არის ესეთი ეს არის ყველაფერი ამოცანა. ყველაფერი არის ამოცანა. ყველაფერი რას მე მოვიპოვე ამ ინფორმაცია რას ღმერთმა მიგვანიშნა და ეს არის ზუსტად ხელოვნური სუნთქვა აპარატი არის ადამიანების ანადგურებს. პირდაპირ ადამიანებს აღჩობს. აი ეგ არის. რა შეეხება ლურჯი წერია რომ ლურჯი ხშირად აღნიშნავს libr's ინგლისურში lask and blow აღნიშნავს დალურჯული ადგილს. დალურჯულს რას მაგონები, ცი? სადაც COVID-19-ში არის იმ ხალხი, რომელსაც ზურგში აქვს გალურჯული, ყველაფერი გალურჯული აქვს და ხოლო კიდე შემდეგი წითელზე გადავიდე, წითელზე გვეუბნებათ ტრავმა, ასე და კიდევ ხელოვნური სუნთქვა სერიალი ქვია. ეხლა გადავიდე სერიალი დააკვირდი სერიალი როგორ იწყება დასაწყისი. თქვენ ხედავს 26 მაისი. რამე ხომ არ გაგონებს 26 მაისი სადაც ბათუმში ჩამოინგრა. აი ეს არის პასუხი. ყველანაირი ასეთი რამე ხდება. ზუსტად ამი ხდება მასონობა. ვისაც აკეთებს, ვისაც რასაც აკეთებს. მასონობა ხოლო იმას ქმნიან კორონავირუსი, დანაბეჭდის წიგნი, როცა ეს ეშმაკს ისტორიაში შეყავდა, რომ კიდე მოხდეს ასეთი კატასტროფებში. და აი ამით უნდა. და რა შეეხება ASN-ი არც ქართული ოცნება, არც ნაციონალური მოძრაობას და არც პატრიარქის საერთო თითოეული მსოფლიოში ვისაც რას აკეთებენ, აი ეს არის მასონობა. და ქრისტიანობას ამახინჯებს. ყველანაირი ქრისტიანობის ისტორიული დაამახინჯეს ყველაფერი. აი ეს უნდა. და ახლა ყველა შეეშინდება ჩემით. და ამისი დრო მოვა. ამიტომ მეგობრებო, დაფიქრდი, იფიქრე, იაზროვნე, ერთადერთი ის რომ თვალი ადევნე, ყურის მაინც მოусმინე, თვალი ადევნე, ყველაფერში იმითი ინფორმაცია უნდა მოიპოვოთ, რომ დაინახო ყველაფერში. ვინ არის და ვინ აკეთებს. საერთოს ისტორიას უნდა გაიხსენო. ნუ თუ თქვენ როგორ დაგავიწყდა იესო ქრისტეს. როგორ დაგავიწყდათ იესო ქრისტესი. თქვენ ყველანი დაგავიწყდათ. თქვენ დაბრმავდით. და დადიხარ აქეთ-იქეთ და სისულელეს. და თავს იღუპავთ. მეს დავიხუპე კინაღამ. არ და როცა რაღაცავს ისეთი რაღაცა მაგონებს რაღაცა დავინახე, რაღაცა შევნიშნე და ყველას მეუნება რომ თითქოს მე გიჟად ჩამთვალა, ფსიქიატრულად ჩამთვალა და ასე შემდეგ. ვის მასე მოგექცევათ? ის ბოროტად გექცევიან.